ხაშურის ცენტრალურ ბიბლიოთეკაში ნატოს საინფორმაციო კუთხე გაიხსნა. იქ ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსის საინფორმაციო ბროშურები შეინახება. ბიბლიოთეკაში მისულები კი ნატოს შექმნის პრიორიტეტებისა და სამომავლო გეგმების შესახებ ამომწურავ ინფორმაციას მიიღებენ. ალიანსის კუთხე ლიტვის საელჩოს ხელშეწყობით ამოქმედდა. პრეზენტაციას ლიტვისა და ლატვიის ელჩობთან ერთად შიდა ქართლის გუბერნატორიც დაესწრო. მოხარული ვარ ხაშურში ნატოს საინფორმაციო კუთხის გახსნით. ეს განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობისთვის არის მნიშვნელოვანი, რათა გაიგონ რა არის ნატო. საქართველოს ნატოსთან ინტეგრაციის სწორ გზაზე დგას და თქვენი ქვეყანა ბევრ სასარგებლო და მისაბაძ რეფორმებს ახორციელებს. არა მარტო თბილისში და ქალაქში უნდა იყოს ხალხი ინფორმირებული თუ რა არის ნატო, არამედ რეგიონებში. და მინდა აღნიშნო, რომ რატო არ არის მარტო სამხედრო ან პოლიტიკური ალიანსი, ეს არის ღირებულებები, ეს არის ფასეულებები, რომელი ფასეულებებისგან საქართველოს მიიღწევს. გვაქვს ცხინვალის გარშემო სოფლებში ორი საინფორმაციო კუთხე. მაგრამ ლიტვის საელჩოს, ნატოს საკონტაქტო საელჩოს თხოვნა იყო, რომ ხაშურშიც ყოფილიყო ასეთი კუთხე, ხაშურის ახალგახსნილ ბიბლიოთეკაში, რომელზეც გახსნაში მათ შეიტანეს ლომისწული და ჩვენ სიამოვნებით დავთანხმდით ამ ინიციატივას. ევროპელი უფლება